ახან 50 წლის წინათ მაზრის უფროსი გვარად ცტუკოვი ამოღოვდა ჩვენთან. მაგრებით ამოყავდათ თურმე დათვით. გადასახადის შესაკრეფად ამოსულიყო. ერთხელ გამოგვიცხადა. გადავწყვიტე საკენ სოფელთა სიიდან ამოშალო. აღარ არსებობს დღეიდან საკენი. საკენის გლეხების საცოდავი გროშებისათვის ვერ გადმოვლახავ 9000 და 8 დინარესო. ეს სისულელია. ისერით გიტეხიათ, დათვებისათვის მიმინდვია თქვენი გადასახადის შეკრებაო. და მართლაც ამოშალეს ჩვენი საკენი ქვეყნის სიიდან, როგორც არარსებული. კი, მაგრამ როგორ? როგორ ცხოვრობ ბაბუა შანგე, თუ კი არ ვარსებობ? ცხოვრობს, როგორც ხედავამ ჩვენ აფხაზეთში. ის მაზრის უფროსები კი თვითონ ამოშალეს ამ ქვეყნიდან. მაშასე, გახსოვდეთ, თავარი საქმე ჩვენთვის ახლა მოსავალი. თქვენ როგორც აგროტექნიკოსებმა ფართოდ უნდა დანერგოთ მეცნიერება ჩვენი სოციალისტური სოფლის მეურნეობაში. გისურვებ წარმატებას ამ ხანაგებში. გამარჯობა. შენ ჯერჯერობით არ გემშვიდობები ამ ხანაგო მირბა. ჩვენ კიდევ ნახავთ ერთმანეთს. არა, გადავწყვიტე დღეს რომ გავემგზავრო ამ ხანაგო ალექსანდრე. დღესვე? საკენში? განაადრიან გაზაფხულზე საკენში ასვლა შესაძლებელია? ნახევარი ქვეყანა ფეხით შემომივლია და საკენშია წავახცევ როგორ. ყველა მოკლებილიკები კარგად ვიცი ისე რომ... ეხლა რა ვარ საკენში? ომმა შეგვიშალა ხელი. თორემ გზა დიდი ხანია გაყვანილი გვექნებოდა. არაფერია, მალე დავასრულებ. ავანას ღაურად დანაგლის. გზას თუ გავიყვანთ, საკენსაც მალე ავაყვავებთ. წელს თუ არა, გაისათ აუცილებლად დავასრულებ. შეგიძლია ასე გადასცე საკენელებს. გმადლობთ ამ ხანაგო ალექსანდრე. დღესვე გადასწყვიტე დასვლა? დღესვე. დიდი ხანია სახლში არ ამყოფილა. ორა ჯიუდი ხარ. გისურვებ კეთილ მგზავრობას. ხრამთა უნდა გადაიარო? ჩექმები არ ჩაკვება, ფეხში შველი ახვალ. როგორ ზღაპარში არა? ჩანდაბა სექსაკენი, რა შაცები ხარ? სამხედავ რა სოფლები გვაქვს აფხაზეთში? ერთმეორეზე უკეთესი, ლამაზი და მდიდარი. დაეხსენ. დაეხსენ. ადვილისად ქმელია. მაგრამ მე თუ იქაური ვარ? ო. პირდაპირ უნდა გითხრათ, ვერაფერი შვილია შენი მიყრუებული საკენისკენი. მართლაც. ყოველ მის ხსენებაზე ხალხთან უნდა გაწითლდეს კაცი. კი, მაგრამ რამ გადაისროლა იქ ადამიანი? რა შმაკმა იყვანა იქ კაცი, ა? რას იძამ? რაც არ უნდა იყოს, მაინც შემი ბუდია. აბა, კარგად მენახე. გამარჯობით. გამარჯობით. Oh,
ეს ვინა? ციდან თუ ჩამოფრინდა. ალბათ ქალაქიდან მოდის. ეთქობა, რა გახსნილა? ამას ეხლა შევიტყობ. საკენელებს გაუმარჯოთ. რეჯი გამარჯობა. დაკარგული გვეგონე. სხვა როგორ ახარ? საკენი ადგილზია? წარმოიდგინე ადგილზია. ჩვენ აქ უშენად მოწყენილი ვიყავი. მამა როგორ არის? კარგადა. დაიკო, ვარცხლავებითა. შანგერი როგორ არის, ა? სიფდილზე დარ ფიქრობს, ერთად წეცდება. კანა, ბევრი არ არის ერთი კაცები, საუკუნე ნახევარია? ამბობს რომ არაო. გაირბინათ რომ გაირბინა? პირიქით? ძალიან ნელა მიდიოდა. შენ არც გამოძვილ ხარ, ისეთივე ხარ. კამ. საკერშია ერთი ხალი. მე იმ ხალზე დამკაცვალი. გულზანე თო როგორ ცვალი კახდა ჩემი სადიგრალი ქალი უქრა ქალია ქალი და რა ქალია ქალი და რა ქალია ძოც მოგვემათა საგერშია ერთი ხალი მე იმ ხალზე დამჩათვალი გულზანე თო როგორ ცვალი გახდა ჩემი სადიგრალი ხალი ოქრა ხალია ხალი და რა ხალია ხალი და რაკალიხა ენდე ჰა რომელ ხალზე ისე იმაზე აა კამბაზე
ამათ საკენებს ჩემი სალამი. ო, რაშიდ. ელოდები ვინმეს? რაზე მეკითხები? აბარა, ჯერ არც კი ჩამოსულ ხარ და უმალვე წყაროსთან გაჩევი ხარ შეყვარებულთა ადგილზე. გამიგონე, იქნებ ვინმეს უცდი, ა? წავიდე. სწანდებოდე. ხალზე მოსვლას ვის დავუშლი? არა, ისე. გაგეხუმრე. საგენშია ერთი ქალი, მე იმ ქალზე დამჩა თვალი. გარებული ვით არ მოიდა? ვითომ? რატომაც არა. რაშიც გონია, პაემანზე მყავდე დაბარებული. ასეც რომ იყოს მერე რა? ნუ თუ ვინმეს ემარცხვინება ჩემთან შეხვედრა? კესოს ემარცხვინელა. მე? რატომ? რა ვიცი? გაცდივა. შენ მას მოსწონხარ. მეკი? გაზაფხულია უკვე. გესო? კარგია საკენი გაზაფხულს. მიყვარს. როდეთ გაზაფხულზე ახალგაზრდა სიცოცხლით სავს, მაგრამ გული მტკივა მას. რა არის ასეთ? იქ ბარში ნათესების ზღვასავი დღელად გამშვენდნენ და გაიზარდნენ ჩვენი რაიონის სოფლები. ისე გამდიდრე რომ სულ მსუბუქი მანქანები დასრიალებენ, ტრაქტორები კამეჩებზე მეტი აღმოაჩნდათ სათვალავში. ერთი სიტყვით გამდიდრდნენ. და საკენი შეკსურდა? არა, წინს გული მტკივა. აბა თქვი რითი ვართ ჩვენ მათზე ნაკლები? ჩვენ კი არა ვართ ნაკლები. მიწა გვაქვს სული. მიწას ალერსი უნდა. ალერსი? ჯერ ერთი მიწა როგორც პატარძალი მოფერებას ალერს მოითხოვს. მეორეც გულით მოვლა უნდა, ფოსფორიტია საჭირო. რა ცოტა რა მოინდომ. სად ვიშოვნი საკენში ფოსფორიტს? ვიცი სადაც არის. ხომ ხედავ წყალობის მთას? ჩვენ მას ნაყოფიერების მთად გადავახცე. რას ასეცილო ხარ? აქი ამბობდი სასწაული არ არსებობსო. ნუ იცილი გამა. ოდესღა ჩვენთან ერთ რუს მეცნიერს უცხოვრია. მას ბევრი უფიქრია ჩვენი მთის შესახებ. მის ნაწერს აი აქ ვინახავდი შენ წერილებთან ერთად. ათასჯერ გადავიკითხავდი ხოლმე. ამოვიღე. მე თვითონ დაგვინახავი.
მოგხდეს დიდი მადლობელი უნდა ვიყოთ. გამარჯობა, გამარჯობა. კარგი ხაღალდი გიმოგვიტანე. ერთი ამოვიდნენ გნახონ და მე ერთ ეროვნას ერთ ხაღალდები. ჩვენ უნდა შევასრულოთ მოწერილობა. მოსავლიანობა უნდა აღწიოთ საკენში. მე ნიადაგი. ნიადაგი როგორია გეკითხები? აი მესაქონლეობა სულ სხვა საქმეა. ჩინებული საძოვრები გვაქვს. ან ნადირობის საქმე ვთქვათ. რამდენ ბეწვეული გეკარგება? იცით რა შემოსავალი ექნებოდა კოლმეურნეობას? ე, რა ვილაპარაკო. ხოდა ასე მივწერ. მის სამართი შეგშლიათ. სტაკენში არასოდეს არ მოსულა 500 ფუთიანი მოსავალი თქო. ნუ აშკარდები ნიკო. მოიფიქროთ. ხალხს შევეკითხოთ. შერას იტყვი გასაურ. ნიკო მართალია. ასეთი მოსავალი ჩვენში არ ყოფილა. ა? იმიტომ რომ მიწას ჩიჩქნიდნენ. ხოლო თუ მას მოხვნავთ ისე როგორც საჭიროა, შეიძლება 500 ფუთიც ავიღოთ. ამიტომ ჩვენ მომხრევართ ამ მოწერილობის. კეთილი. ძალიან კარგი. დაბძანდ. გაგვაცანი შენი გეგმა. არა. ახლა არა. ხვალმობრძანდით მინდორში. ბრიგადის წევრებთან ერთად მოვილაპარაკოთ. ასიაჯობებს. საქმე სერიოზულია და მისიას ერთბაშად გადაწყვეტა არ შეიძლება. აი, შაგერიც მომბრძანა თავისი შთამომავლობით. მთელი ბრიგადა. ეს რა განუზრახავ შენშულის, იაგო. საკენში ასი ადრე არასდროს არ გამოსულა მსახნა. მიწა უკვე მზადარი ამ ხანაგებო, ა? გამარჯობა. გამარჯობა. ხრიოგი მიწა შეხვდა კოსტა, ხრიოგი. ნელი დასახნავია. ესო. აბა, დაიწყე. ბრიგადირის შენახარ. ასე ჯობი. კეთილს. ამხანაგებო! ამხანაგებო. დღეს ჩვენი მინდვრად გამოსვლა, დიდი მოვლენა. რატომ არის დიდი მოვლენა? განა ჩვენამდე არ ხნავდნენ და არ თესდნენ? ხნავდნენ კიდეც და თესდნენ კიდეც. მაგრამ ჩვენ გვინდა რაღაც ახალი დავანახოთ ხალხს. აი რა სურვილებით გამოვდივართ წელს მინდვრად ამხანაგებო. 100 ფუთის ნაცვლად 500 ფუთისი მინდივარ უყანოთ ჰექტარს. ოჩახესო, ნამდვილი ბრიგადი კარგი საქმეა. ბრიგადირიც ასეთი უნდა. ოჰო, რა მეკითხები. 500-იო? 500 ჰექტარზე. გასამ დაუჯერებელია 500. არ შევწერებია. 100 მახსოვს. მადლობა, მოგახსენებ თუ ასეთ სასწაულს მოახდენთ. ვის არ უნდა ასეთი დიდი მოსავალი, მაგრამ ხომ იცნობ საგენის მიწა შვილო? არ მოგცემს 500 ფუთს. ვერაფერს მოუხერხებ თაქაურ მიწას. სწორედ იმიტომ ჩავიქნიეთ ხელი ჩვენს მიწაზე, რომ მისგან მამა-პაპას ხეირი არ უნახავთ. და გადავწყვიტეთ ვერც ჩვენ ამნახავ. ნაკელს ვერა უხვალს, ნაკელს! ექს ჩვენ უგადარდებ, სანტონ. აგერ? აი ნაცარა მთას ხომ ხედავთ? მოხუცებს უნდა გახსოვდეთ. ოდესღაც ჩვენთან სოფელში უცხოვრია ერთ რუს მეცნიერს. ექიმობდა აქ ჩვენში, მომკვდარა. რატომღაც ყურადღება მიუქცევი ამ ნაცარა მთისათვის? აი, ნაწერების დარჩა. შეხედეთ? ბუნებრივი ფოსფორიტები სოფელ საკენში. გეგმა საქმე არის. ამ თაზე ვფიქრობდი ყველგან ყოველთვის. ფრონტზე, ქალაქში, დღე და ღამე. მომაყაროთ ჩვენ საკენის მიწა და დამერწმუნეთ, რომ შესანიშნო მოსავალს მივიღეთ. რას ამბობ? რას ამბობ? კომისიის გამოძახება მოგიხდება და დაღუპულ მოსავალზე აქტების შედგენა. რატომ? რას ამბობ? მე თვითონ ვცადე. მახსოვს ის რუსი გვირჩევდა, მაგ მთის მიწაყანებს და ბოსნებს მოაღარეთო. სინჯეთ და სიმინდის ნაცვლად ჩალავიღეთ. სუდად გიცდია. ფოსფორიტის გამოყენების წესი არ გწოდნია. შენ დარიდება მე არ მჭირდება შვილო.
გამაგლია სიმიზის მოყვანა მასწავლო. შენ ამ თეფსიქით გაგახედა და დაგანახვა ბარში რა ხდება? მაგას არ იტყოდი. ხალხს მსოფლიოში არ გაგონილი მოსავალი მოყავთ. თემურდარბა, კვაჭახია და სხვები 1500 ფუტს იღებენ ჰექტარიდან. ხომ ხედავ მაგ ციცაბოზე ხავსიც კი არ იზრდება. უბრალო ხავსი. ერთი ღია და ისიც მრუდე. ხალხის ცოდვას ვერ ვიკისრებ. ვერ მოაყრიყანას მაგ ნაცარა მიწას. თქვათ დავით შენ ამ საკითხში მართალი ხარ. და ამ თიდან არაფერი გამოვიდა. კი მაგრამ ანის დამუშავება. მოვლა. თავის დროზე ხნა, თესვა, მარგვლა მონდომებით, თელი სულით და გულით. განა ეს ცოტა? ხომ გაიგეთ? ჩვენ კი ასე არ ამუშავებთ. ხელი ჩავიქნიეთ ჩვენს მიწაზე. ომში საშინელი მტერი დავამარცხეთ. თან მსოფლიო სასწაულები დავანახეთ. ხო და, ნუ თუ მიწას ვერ მოვერევით, თუნდაც საკენის მიწას. დღეს პირველნი გამოვედით სახნავად. მოდით და ერთ სულომნას მოვკიდოთ საქმეს ხელი. თუ კი მთელი ჩვენი ქვეყანა წინ მიდის. განა ჩვენ, შეფერის რომ კუთში მივჩანჩალებდეთ. აბა, ერთ სულომნას მოვკიდოთ საქმეს ხელი. შეუდგეთ მუშაობა სამხანაგებო. ამნა ჩამორჩა. რა თქმა უნდა, კარგი საქმე. ისე ვატყობ, ბოსავას კი რა შავფანს ავიღებ. ნაცარა ქვას. ხოდი. შენ ჩვენი მდივანიც ახლა და კოლმეურნეობის თავმჯდომარის მაგიერიც. შენ ზია ახლა ყველაფერი დამოკიდებული. გამიგონე გოსტა. წინადადება შემომაქვს ორგანიზებულად მოვკიდოთ საქმეს ხელი. გამოყავი მუშახელი, ურმები, შეატყობინე ხალხს. კოლმეურნეობისათვის ეს ხომ უფრო ადვილად მისაწვდომი საქმეა. რა თქმა უნდა ეს ძალიან კარგი საქმეა. მაგრამ არც ისე იო. და მოიფიქრო, მოისაზრო. რა არის აქ საფიქრები? ბარში სუპერფოსფატს 1000 კილომეტრიდან ეზდებიან. ესო. ნამდვილად დარწმუნებული ხარ ამ თაში? მას როგორ? ჩვენ ამ თას ნაცრად ვაქცევთ. თუ გვინდა ამ ცუდ მიწაზე ადამიანური ცხოვრება, უეჭველად უნდა გავანოყიეროთ. მაგრამ საიდან ავიღოთ სასუქი? აი რა შეასაკა. არც გზები, არც ხიდები, თვითმფრინავით ხომ არ გადმოვიდა? აგერ კი შეხედე. მთელი საწყობი თვალწინა გვაქვს. ჩემი რჩევა ასეთია. მოვითათბიროთ ქალაქში აგრონომებთან. ლაბორატორია საჭირო. ანალიზი. მერე და გაზაფხული? წელს თუ არა გაიშად მოესწრები. მოაჩქარდე. იმოქმედეთ დაკვირებით და მოსაზრებულად. კესოურ, შენა, გამარჯობა. გამარჯობა. ნამდვილი ვაშკაცი ხარ. პირწავარდნილი ბაბუა შენი ხარ. ყარამანი. ისიც ეგრეთი იყო. ქვაზე რომ დაგესვა, გაუჩინა, გააჩენდა. შენს ისეთი ხარ. აბა, ვინ ჩაგაგონა 500 ფუტის მოყვანა? როგორ გითხრა? ცხოვრება ახლა ჩვენი ასეთი. მეტად უცნაური იყო, ცხონებული. ბაბუა შვანგი, სიმინდის ყველაზე საუკეთესო მოსავალი რამდენი იყო ხოლმე საგენში? 60, 80. ყველაზე დიდი მოსავალი 100 ფუტს არა მეტებია, შვილო. ნაცარა მთისა თუ გაგიგონია რამე? მახსოვს, როგორ არ მახსოვს? სულ ეხლა ხან 40 წელი იქნება, რაც ერთი რუსი მოხელე. სულ იმ თასთან ჯახირობდა რაღაცა. რომელ მთასთან? აი იმ ნაცარასთან. მერე? მერე მოკვდა საცოდავი. ღმერთმა საცუფეველი დაუმკვიდროს. ზღაპრები იქნება. ბაგას ისაჯობიან მოდი ჩემთან და თოფის წამლის კეთებას გასწო. Ma ti fa morire, ma ti fa morire.
სანდური მასი ფილმობა სამი ზომი ყვარ უში რომ არა მისაცა მისა უსა მისა ზომისა განახებული კამპული მისა მე თამბაქვებს შიდობა აბა, გოგონებო, მეამბეთ როგორ არის თქვენი საქმე? როგორ სწორობ, რას აკეთებ? ვის ეთფი, ვის უყარხარ? როგორ ხედავ მუშაობ? მერე და სოლომოს არებრალები? სოდვარა, ამის თანახელები, თანახში სრებოდეს. შენ, უმის თანა გოგონე, ისაჯობებ წყალი მოგვიტან. ხედავ, როგორ ჯავრობ სოლომონი. მაგაზე მეტად ჩემი ძმა გაჯავრდება. ძმა? ეხლა იმას მაგისთვის არ სალია. თავშესაქცევი საქმე გამოიგონა. თის დანაყვას აპირებს თურმე ფასალანით. მიწასულა მოაღარა. შენ რას რა ხახე ფაქცარიელ კასრი? კესო უჩენი სასაცილო გახდა? უყური არ ჭკუის ბოლომ? კესო მას აპირებს თის დანაყვას როდიში? ხვარ გაგიზებულა. არა, დასხედ გოგონებო, ჰენდე, ჰოპ! შენ გონია მარტო რა შედი დასწინ ის ასე? ნუ თუ შენ მართლა იმედი გაქვს მაგ მთისა, ვინ აღმოაჩინა მასში ფოსფორიტი? ვიღაც უსაქმურს, რაღაც ჩაუწერია რბეულში და ბოლოს ისიც თამბაქოს მოსაწევად გამოუყენებიათ. შენ კი ფიქრობ ეს საკმარისია. რა გინდა მაგის თქო ნიკო? მეგობრულად გეუბნები. რა ჯანდაბა გვდგინდა სეკენში რეკორდების დამყარება? ა? ვერ შეძლებ თქონია? რა მნიშვნელობა ექნება ამ ერთსი და ადგილზე და ხრიო გორაკებზე მოყვანილ მოსავალს მთელი ჩვენის ქვეყნისათვის? აი მესაქონლეობა მესმის. გეგმასაც შევასრულებთ. შემოსავალის დიდი გვექნება. ყველა სოფლებში და კოლმეურნეობებში რომ შენსავით მსჯელობდნენ. ხომ არ შესრულდებოდა სახელმწიფო გეგმა? განა თბილისსა და მოსკოვში ჩვენი მარცვლეული მათ სათვალავში არ შეაქვთ? განა ჩვენ მათ ვავიწყდებით? სწდები ნიკო. არა ხარ, სორი, არა. ხომ იცი რომ არაფერი გამოვიდეს? ყველა სასაცილო გახდები. ეგ შენ ნუ გადარდებს. დაგვწინებს ის ვისაც თავის შეწუხება ეზარება. ხო და ცხოვრების მშვენიერება კი მაგაში როდია კამა? ცხოვრებაში როგორც მდინარეში ჩქერიც არის და ტბორიც. ჩვენ კი სწორედ ჩქერში უნდა ვიცურო, ჩქერში. Thank you.
შუაღამია. მოსკოვი. მახსოვს მოსკოვთან შეჩერდა ჩვენი ეშელონი. ასეთივე მთვარიანი ღამე იყო როგორც დღეს. ასევე მოვერცხლილი იყო მდინარე მოსკოვი. უცებ ვიღაც ამას თქვა, კრემლი მოსჩანს აქედანაო. მე უმალსახურავს ავიჭერ, მაგრამ იქ უკვე ტევა აღარ იყო ხალხისაგან. ყველა გახურებდა კრემლის დასანახავად. მეც ბევრი ვეცადე, მაგრამ ვერაფრი თვალი ვერ მივაწვდინე. ალბათ ვერცხები ხედავდნენ, მაგრამ ცდილობდნენ როგორმე დაენახათ კრემლის ქონგურიანი კედლები. თანაც ყველა განცვიფრებული და მოხიბლული იყო იმ თვალსაწიერის მშვენიერი სანახაობით. უცებ გაისმა ვიღაცის ხმა. სადაც არის სინათებს და ამხანაგ სტალინსკი, უთუოდ არ სწინავს ახლა. ერთხელ დილის ხუთ საათზე დარეკა ჩვენ შტაბშიო. მე შევიცადე სანამ ჯარისკაცები სულ არ ჩავიდნენ სახურავიდან და შემდეგ დიდხანს გავყურებდი იმ მხარეს, საიტაც მაჩვენეს კრემლი. კიო? სუდად ხნა, მამა. სუდად. ოციც არ არის. ცოტა ღრმათა იდე. ნუ არ ჩვენ ბრიგადას. ნუ თუ ასე გაწუხებს, ორი სანტიმეტრი შვილო. ორი სანტიმეტრით მეტი სიღრმე კარგია და ორით ნაკლები კი ცუდი. კარგი შილო, კარგი. კიდევ დაიგვიანე? მთელი ღამე არ მიძინია. სვამდი. არა, ვერ ვარ კარგად. მუხლებში მტეხს, ხან ცერი მეტკინება, ხან ნექსი გამკლავს. ტკივილი, როგორ ტკილი ისე დახტის ხელდაში. ბრიგადაც არ წვენ, ანტონ. ასე საქმეს ვერ გავჩარხავ. რას მაშინებ მაგ ბრიგადით? მე თავისუფლება მიყვარს. ერთი ეს მითხარი, რომელ თავისუფლებაზე ლაპარაკო? უსაქმოდ ხეტიალზე? ჩემ შგვაზე მინდა ცხოვრება! ისე ველაპარაკები თითქოს პირველად მოგვყავდეთ, სიმინდი! აი რას გეტყვი, ანტონ. თუ გემძიმება ჩემ ბრიგადაში ყოფნა, გამშვიდობისა. ძალაც არავის ვატან. მაგრამ მე სანანებლად არ გაგიხდეს. იქთი? რა გამიწყალე გული საყვედურები? შენი ბრიგადის გარეშეც გავძებ, როგორმე? არაფერია, შენთვისაც მოვიც. კესო! თისა ფეთქებას როდი შეუდგები? მალე, მამაცა, მალე. აი, დაბრუნდები ქალაქიდან და ავაფეთქოთ. ყოველივე ახალი ხალხს თვალში ეჩხირება, კესო. ადვილად არ ზერა, შემდეგ კი დარწმუნდებია. ეი, რაში! ამბობენ ეგ შენი ბედაური გუშინ ვიღაცის დანჯგრე უკიბეებზე აგიჭელებია. ბიჭო, ჩემ სახს ვერ ვაგრებ, თუ არა, სხვისას თვითონ ცხელი მიმაქროლებ. იშჯობია ჩვენთან შემოხვიდე ბრიგადაში. რისთვის? მიწერო ჩიჩქნო? ჩიჩქნო კი არა, უნდა მოხნა. თავმჯდომარესთან ვარ შეთანხმებული. ფეხსაცმელების სახელოსნო უნდა გაგხსნა საკერის ზეთუნახავებისად. მობზანდი, ჩემო ადამიურ მობზანდი. ერთი ჩიქები მოგიტანეთ თუ ქალი ხარ? ო, ეს რა არის ადამიური? ამ წლის სარაკი. ლებარი წამალია კაციების დროს. ვიფიქრე, მოუხდება ჩვენ სამაყოფთა და წამოიღე. სწორი ადამიურ, ამ წლის სარაკი მისწრება ქარებისათვის. ჯანსაღისათვისაც მარგებელია. შეგახურებს. ამბობენ კლდის საფეთქებას იწყებსო. წამალს უმზადებს მიწას. ცოდვილო. ეს შენ საქმეს გაუმარჯოს. იცოცხლე, იაკობ. კარგი საქმეა, ძალიან კარგი. ჩვენ მაკლდეს თვალის ჩინივით უფრთხილდებოდით. ო, ვინ უფრთხილდებოდა? განსვენებული მამა ჩემი ამბობდა. ეკლდე კი არა, საუნჯია. მუდამ გვავალებდა მაგის მოვლა პატრონობას. ეგ ხომ ჩვენ გვეკუთვნოდა.
Раше мо савали могелис кесо. Раше мо савали. Раше мо савали. Мерашошива. Абара. Шенца моицхе. Шен моисазре. Шемо савали чени унда ихос. Кинт килограммебит гагихибия, кинт тутобит. Майнц. Атиатасоби сангариш. Ратасеби. Мере райоли сакмия. Амтрие лодеви да хиде. Ту гаидвас вер муахерхеб. Дид джилдос майнц мокцемен твилиш. Ара? Агмочена. Расамбу, падамур. Армес мис. Эткэ хомицит. Мет кэнтис уцхо арава. Чвен на тесоба гуакапширевс. Марсали харадамур. Апарогу. Сакэн шамбабен. Хэпэсвита амагари. Кацики мегобребит. Рогурц могэхсенебат. Эгнаквети кладианат чемия. Ара. Уке тронткват, чвени сагуарвилоси ихо. Мртали амашем дека каргахани агасвили маграм. Арис халхи джерки депцоц хали. Мат карга дициан, ту вис райкоцнат. Хода, ту самартали арсебобс. Маклдишем усавали митсунда мергос. Эрпи ситхвит. Квени меди макс. Пиртан митанин лукмас хелдан аргамак дебиет. Сиандк миловита да кетилат гавихот. Исером этмец апериват хренит. Хе-хе-хе-хе. Зиадамур. Армес мис верцар му митгения, чуэн дроши. Рачкуаши уна моги видец магистана азри. Гасао цари, апир да пир, гасао цари. Тумартлат сасарге блог амод гаклде, эс тели коллективи сад сикне багарки. Рашуаши вар так, меда чеми оджар. Анда чуэни нати саоба. Рогорц ватхо, барга моги зиния, джекатабур, ара. Асе ше удзле им желост холот иман, висад зине би амоз да ати цлиз ган моло баш. Издру агар ари сада мурда арци схалхия. Ара, адамур, ара. Судат мог ме допшен зи ан цли сарахит, судат. Ყველა ბრიგადები გამოიდნენ სამუშაოდ, გესაუ. სხვა? როგორ არის ბრიგადაში საქმეები? კარგად. ახლა უჩემოთაც გაწუდებიან საქმეს. мама მიხედავს. მე კი გადავწყვიტე ქალაქში წასვლა გოსტა. რა სიტყვი? ოჩახ? მე უნდა მეხოდა შენ დამასწარი. ძალიან კარგი. დაწერე ქაღალდი. თანახმავა. ოჰო. ახალი შექმები შეგიკერავს. მე მომხრევა რომ საკენში ყველა მატაროს კარგი ჩექმები. არ წმევა ძინააღდე. რა იქნება რომ შენ თვითონ წაიღო მიწა ქალაქში? ის ხომ შენი საგვარეულო ის მიწა? მიწაც და ის მთაც ჩემია. ეხლა ჩემოძმო გამოდის რომ იქიდან დიდ ქონებას ამოქაჩავე. მერე და შენ რა? ესა ორი უჭკუ არ გეგონოს. ხომ გაგაცურა? გაგცაცვა? გამოდის რომ გამცარცვა. მე კი მეგონა როგორც ნათესავს დამინდობდა. დიდი გაქეკილი ვინ მია? ამბობენ ნახევარი ქვეყანა ფეხით აქვს შემოვლილი. ის ისეთი არა შენს რომ გაგინათილოს. გამიგონი ადამურ? როცა კესოური ქალაქში დაპირებს სასვლას გამოუცვალე მიწა. ნამდვილი კი შეტიტო წაიხ. მე ვიცი სად არის მსგავსი მიწა. ხო და ჯილდოდ შენი იქნება და პატივისცემაც. წარმატებას გის. შვიდობით გამ. რატომ შვიდობით? არა, ნახვამდის. ვირიქით, მთელი გზა შენზე ვიფიქრე. ქალაქში? ქალაქში.
ადამურ, ადამურ, კესოუ მოდის. კესოუ? ადრე მოსული სტუმარი, კარგი ფეხისაო ასე ამბობენ საკენში. ხომ ასეა? კი ასეა. ალბათ ადამურ, დრო არ მაქვს ქალაქისაკენ მეჩქარება. აა, მოიწვიე, მგზავრის პატივისცემა მას მინძლის მოვალეობა. თხოვ კესოუ. ძალიან გთხოვ. გარკი, ოღონდ ჩქარა. აბა, ხანძარ, მიაბიცხენი. აა, მოვძანდი. მიწა. მეც მეჩქარება ბრიგადაში კესოუ, მაგრამ მინდა მაინც გაგაფრთხილო. ჩვენი გზა ძალიან საშიშო. ისეთი გზა, როგორც ზღვაში. მარცხნივ უფსკრულია, მარჯვნივ თარ. შემდეგ გადადიხარ სამართებლის პირზე. და ეს სამართებელი ველზე მეტია. ნამდვილი მგლის ხახა. ეშ მაგის ხიდიო, თავბრუს და გახმებს, შექშლის, სუცა მოგადრობს. შემდეგ უნდა ნახო, ახლა ის... აა, მირტი, ჩენაცალე, ძნელი გზა მოგერის, ცხრამთა და მდინარე უნდა გადაიარო. არაფერი ადამურ, ჯარისკაცი ყველაფერს დაძლევს. აბა, მეჩქარება, უკვე დროა. კეთილი მგზავრობა. მადლობ, ცელცალე. ახლა კამა უნდა მოატაცებიოთ რაშიც და კეს... კამა! რომელი ხარ? მე ვარ რაშიდი. ჰარკად მოხვიდე! დაგვინახა. სხვებს რაც დავეძებ, რაც უნდა თისი ფიქრო. თუ ასეა წავალ! დაიცა კამა, თუ რომ გადმოხვდები. არ გადეთო! ნუ თუ აიცი, მთელი ღამეები აქ ვდგევარ შენ სახლთან. არ ვიცი. საათობით გიცდი აქ. მერე? ვინ დაგავალა? მიყვარხარ კამა. არც გაიფიქრო რაშით. ტატი. კამა, მიყვარხარ და რა ვქნა? თავს რათ იწუხე? რავო? ჩემთვის ადრია მაგაზე ფიქრი. მე უნდა ვისწავ. როგორ? შენ სწავლა გაკლია? ვალთ მაქცოვ კამა, მიზეზის ახლად მოვლილი აგრონომია. ყველას თვალს უხებს და შენ თავბრუდა გაქვია. ის თაზია შეყვარებული და არა შენზე. პატი მოყვარია სახელს ეძებს. Кама! Ми птхил ти, Кама. Я. Калис на бачи кахве вас раунда. Хэлла тхэнзе да... Эре, унда туар унда, им хамесе гахте ба шери цони. Авара гаси за. Да! Кэдме ба бахэкси! Мартари харантон, мартари. კი, მაგრამ პასუხისგებაში რომ იმცენ? გასავ, გასავ. მოგი 10 წლიანი საქმეა. ხომ არ გაგიჟდი? გააფთხებ თუ არა ღამეს ერთ-ერთ ქვეს, თვითონ უნდა იწყებს მტკიცებას რაშიტი მიყვარსო. მეტი რა გზა ექნება? მუდამ ასე ყოფილა საკენში. ბიჭო, დედა შენი ხომ მოტაცებულია? კი, აბა. ბებია შენი? ისიც. პაპა შენსაც ხომ მოტაცებული ყოლია? მერე?
სადღა ძველი დრო გადავარდა რაინდობა სანგენში ჩემო ადამურ არც მასია საქმე ჩემო ანტონ მოგიკვდეთ რაში და სორვა ქალაქის გზა რაც ჩადაბრუნდება აი ამბები დახვდება წყალში ვრგევარ ცეცხლი ვიგივია არც კამა არც სუნთა კამას არ სადღა ექცევა ამბობენ მიწიცავს ეტოვარავი აქვსო ავაკი დღესვე გაუფრინდა არამსტო კამა მიწას გაუფრინდა ვაი ხავო როგორ თუ გაუფრინდება სხვა ვიტა დაიღო რაში სხვა ხომარ გაგიჟდა არა ის არ გაგიჟებულა ხოლოდ აი შენ ვერც კი გძნობ თუ როგორ ვცდილობთ შეცვის მას მიწა შეუცვალეთ ა რავო შეუცვალეთ ეგ რა ვასკაცობა ჩაგიდენიათ! მან ამან მე არა არა! ეგრა ჩაგიდენიათ! ლუკმა გავარდეს, ჩამში ჩავარდეს! ადამური თვითონ წაიღებს ნამდვილ მიწას! ხვალო მოვაყაროთ ეს ნაცარა თამბაქოს ნერგებს! სათდელი ნაკვეთი გვექნება! დილით ადრე წავიდეთ! კარგი კამა! არ დაიწიანო? არა! ამ გზით დადის ხოლმე სახლში! აგრე დაიმალეთ იმ გორაკსკით! როგორც კი დაუსწვენ მომესვლეთ გაიგეთ აბაჩქარა საცოლე ხელში ყავს რაშიდ ხელში ჩვენი მედი კონდეს მაგრად იღარ ვაი ჰა ვაი დაბლოი აა ამბობენ სწორედ აქ ბუდობდნენ საკენის ჭინკები შენ ეხლაც მაგონებ იმ ჭინკებსა შენ გელოდებოდი კამა მინდოდა გამეცილები რაც წუხდებოდი როგორ გონია არკმარ არა წმაწვალე გეღობა ხუმრობა მეჩქარება გამიშვი ვერცსაც ვერ გაგიშვებ დღესვე ცოლად უნდა გამომყვე მოჩა და გათავდა ეს არ მოხდება შენ რაშიც ვერ იცნობ მაშინე შენ დღეს ვერცსაც ამიყვარ როგორ მოტაცებას ხوار მიპირებ კმარა მეტისთან აღარ შემცლებ აღარ მეკითხები სულს თუ არა ცოლად გამოყვე მოტაცებულს ვიღა შეხედას ჩვენი ერთჯერქვეშ ღამის გათევა საკმარისია საკენისათვის თავს ვერსად გამოყოფ პირველი კესური ტყვი შენზე უარს კესური? არა მგონია და თუ ისიც ასეთი აღმოჩნდება მე თვითონ ვეტყვი უარს კესურს? დიახ კესურს უიმისოთაც გავძლებ შენ კი რა პირით გინდა გამოჩნდე სოფელში რას ეტყვი ხალხს? როგორ? განამე რითმე ვარცხვენ, мама папа თადათებს. ო, შენ არა. ის თადათები შეგარცხვენენ. ძველი დრო აღარ არის რაშით. ხალხიც გამოიცვალა. არც საკენია ძველებური. არც ხვენ სოფელს. დაფიქრდი რაშით რა დროში ცხოვრობ. შეხედე რა ხდება გარშემო. შენ ახლა მთრალი ხარ ბიჭო. ეგრა მოგწვია რაშით. თავ დავიწყებით მიყვარხარ გამა. ასე არ უყვართ რაშით. ასე მხოლოდ შეურაცხყოფენ ქალს. როგორ შემიძლია შეურაცხყოფა მოგატანო მე ვაშკაცი ვარ. ვაშკაცი? ნამდვილი ვაშკაცები შეხედე რა შეჭადიან. 9000 იქით მიაქვთ მიწა გასასინჯად. რატომ არ იხმარები მათ? ვის? კესოურს? რა შუაშია კესოური?
ეს ხომ მარტო მისი საქმე არ არის. ეს საერთო საქმეა კოლექტივის. რატომ შენ არ ერევი ამ საქმეში? რითი ხარ შენ კესო ურზე ნაკლები? რას ამბობ გამა? არ გამაგიშო. თუმთან გაგვიმართლა, წარმოგიდგენია რა ბედნიერება გვეწვევა. მთელი ეს კუთხე აყვავდება. არაფერი არ გამოვა გამა. რატომ? იმნაც არა მიწის არ შენაქჯერა. აბა? დახედე? აი, როგორი მიწა, ოქროა. რომ გაგვიმართლოს? შენ იცი გამა? ეს ორ სხვა მიწაც აუღია. როგორ თუ სხვა? შეუცვალეს. სტყუი. გეფიცები. ვინ შეუცვალა? როგორ? რა გუშულება რაშით? მიშველა რამე! რავქნა დრაშით, რა! კესორს უნდა დავეციოთ. ნამდვილი ბაშკაცობაც ეს იქნება. ჩქარა! ჰეი, კველ! რა იმდებო? რომელია? მოკლეს ფირმე? რომელი ხარ? რომელი ხარ? ხედები ჯახლა აკარიო ხედები სადარი? ხედები ჯახლა მოკმარენ ფირმე? აიქა! ჩინკებმა ხარ მეიბარე შვენ ხედები. მაგ როგორ შეიძლება ამტა? უგურე რაში დაზღურე! ყოჩა რაში ყოჩა! ნამდვილი რა იმდია? უჩვენოდ გაშარხა საქმე? უკვე მახეშია გამნული! ყავსი ვდგევარ! ცეცხლივი კიდია! ვორაი და ირა! ვორაი და ში ვორაი და! ვორაი და ვა! ნიკო! აი, ყანტონი! რა უბედურობა შეგვემთხვათ რო ხელის? რა მოხდა? ცოტა გადავკარით რაშიდთან დაბაკაირა და გვემართებოდ. რა საჭიანურებს თქვი ჩქარა? დაიღუება ის სულელი. რა თქმა უნდა ასეთი საქმისთვის ახლა ხელს არავინ გადავოცავს თავს. აღარ იტყვი რა მოხდა. ნიკო, გაიგე? გაიგო. გამა გაუტაციეთ. რაო? გამა გაუტაციეთ? ხო. 30 კეთცად იქნება, რაც ასეთი ამბები არ მომხდარა საგეში. თუ შეგვაცხინა. რაშიდმა? აბა, როგორ მოხდა ეს სამარცხვინო ამბავი? როგორ გაბედა? სული ჭკვის, ფხიზელი არ არის და ფრავს რა მოიკითხე. მე ეს სადიხავი? კარს ვერ უშველე? ვის ხონდა მაგის თავი ჩემონიკო? ვდრები ვიდგვედი და მე და ადამურ. თორემ მაგაზე ვამედიებდი. შენ გეწოდინება საწაიყვანა. რა იცი საწაიყვანა? დედასთან გადიყვა და გადაღმა. აბა, ჩქარა ცხენები. იცნობთ რაც ახლა. ქენი ხელისურევია შიქთორემ სად გაგონილა ერთკაც ქალი მოეტაცოს. აბა რას ამბობ იაკობ? ხმაურზე რო გაგვეღვიძა თვალი მოუკარეთ რაშიდი ძლივს ეწეოდა კამას. ისე მარდაც მიაჭერებდა ცხელს. ანტონ გაგვიძახი გაგვიჩენე. რას ამბობ ძლივს დავაცხებ ცხელს გასა? ჩქარა ანტონ ჩქარა დრუა მიწმეს გასა ჩქარა. კატა მოიპარა და თავს ყავი გააბინოსო ისია ჩემი. გამარჯობათ! გამარჯობა! კესო უსაკეთხომ არ გაუვლია? როგორ არა? დიდი ხანია გაიარა. სად იქნება ახლა? Thank you.
ძალა, სარგესავით უნდა გამიპრიალო, ზვარო გამოჩდეს. ქორწილში მივდივარ. ისე გავაპრიალო გენაცვალე. ზვაც გამოჩდეს და ზეცაც. ეს ალბათ მისალოცად ნიგაკ. არა, მიწა. მიწა? ო. ძალიან ძვირფასი მიწა იქნება. ძალიან. ნამდვილი სარკია, ხმას დაივარც. მართლა მიწა. მადლობ, კარგად იყავით. ხარისხი? ხარისხის რა მოგახსენო? გამოსარკვევად ჩამოვიტანე. თა დიდია? ძალიან. აგრონომს დამიძახე. ფოსფორით ჩვენ სანთლით ვეძებთ. თუ ეს ნამდვილად ფოსფორიტი გამოდგა, იცი რას ნიშნავს ეს ჩვენი რაიონისათვის? გონი ბედმა გაუღიმა საგანს. ფოსფორიტის ნიშნები აღმოჩენი. ფოსფორიტი? საჭიროა საჩქაროდ შემოწმდეს. როგორ? საგანში უნდა ვიდე? არა. აი ნიმუში. ანალიზი უნდა გაუკეთდეს. გომირბა. სამწუხაროდ ფოსფორი არ აღმოჩნდა. ვერაფერი ვიპოვეთ გარდა აი ამ ჩიბუხის. ალბათ თქვენზე. მაშ თამ არ გაამართლა. არა მხანაგო ალექსანდრე. კი მაგრამ თახომ დიდია. დიდია. მაშ სადამე მე მგონია ნიმუშიც რამოდენიმე ადგილას უნდა იქნას აღებული. მართალი ხარ თამხარაგო ალექსანდრე. ორ სამ ადგილას უნდა აიღოთ სანიმუშოთ და ჩამოიდან. თქვენ თვითონ მოგიხდებათ საგენში ასვლა. საგენში? მე ხომ ახლა უამრავი სამუშაო მაქვს. კვარტალური გეგმა, ანგარიშების ჩაბარება, ცნობების წარდგენა, განრიგი. რა სიზამ? ჩქარა დაასრულეთ. და საკენში ასვლა მაინც მოგიხდებათ. შენ გული არ გაიტეხო, ხარაგო მირბა. ზოგს გონია, რომ თქვენ ყველასაგან მოწყვეტი უნდა ცხოვრობთ. ეს არ არის მართალი. თქვენ მარტონი არ ახართ. მთელი ქვეყანაა თქვენთან ერთად. აი, საბჭოთა კავშირი. ბებერთელ, სოფლიოში უძლიერესი სახელმწიფო. თქვენ კი მისი ნაწილი ხართ. იცხოვრე და იმუშავეთ ისე თითქოს ცხოვრობდეთ და მუშაობდეთ მოსკოვში, დიდი სტალინის გვერდით. გასაგებია? ბოლშევიკური სულისკვეთება ყველგან აღწევს. იგი ძლევს ყველა მთებს, უღელტეხილებს და მდინარეებს. გამარჯობა. გამარჯობა, კესაურ. ადამური სად არის? ადამური? როგორ შენ არაფერი გაგიგია? არა. რაიონში წაიყვანეს. რაიონში? ო. განაკლისი აღმოაჩნდა. პასუხისგებაში მისცე. რამ ჩაგაფიქრა, კესაურ? ისე. ათასნაირი აზრი მომდის თავში. რანაირი? ყოველნაირი. ორებას უხანდ ყარყარი ქამი და ჩვენი ასალინის
გამარჯობა. Хода асет ирчева мокца. Ай, дадгенлебевиц гамоматана. Московидана, Кремлида. Гзанебулебац акви арис. Шенс мохсенебас кесоур, хвал парти укребазе мовисмен. Карда имиса гамгеобис хтомазес ганвихилат. Асе арари Нико. Раткма онда. Дадгенлеба да брзанебулеба ყველას უნდა გავაცნოთ. Саерто сакме. Асе. Сакро. Антон. Туици. Эс висия. О, Адамурма да карга эс. Адамурма? Хо, мама папеулия. Мама папеули? Хо. Шен, გამოცდილი კაც ხარ, Антон. Ერთი ეს მითხარი. უნამუსობა თუ არსებობს мама папеули. Არ ვიცი. Маги шарафери არ გამეკება. გადამურზე უარესია. სოფელს არცმენს, სოფელს. ანტონი იმდენს იზამს, ადამურს ამოუჩდება გვერდში. ეგენი ორივე თავსაღებულები არის. უსიამონება შეგვეთხა. და უსიამონება. კამა მოიტაცეს. მოიტაცეს? ხო. რაშიდმა? თლად გადავაბრუნე თაქაურობა და კვალს ვერ მივაგენთ. იცი რა, ნიკო. ისაც არ უნდა იმას ვერც მოიტაცებენ. ჩვენ დროში თავს რომ მოატაცებიეთ, ეს იმას ნიშნავს, რომ თვითონ აქ სურს. ეს არის საკედი. სწორედ ეს არის. ნამდვილი საკედი. შეხედე, კამა და რაში. სალამ. ჩვენ ამათ აქვეძეთ. ესენი კი ქალაქში გაპარული. ხედავ, კამა რამხიარულია. კამა რაღაც რაღაც აფრიალებს. მათში საფუთი იქნება. ალბათ. ხელი მოუწერია. ალბათ. ყურეთ ამათ. კამა. პირველი ხარისხის გამოდგა. აი მომართვა სოფლის საბჭოს სახელზე. ჩამოვიდა კესო.
ჯავრობს. გულმოსულია შენზე. ჩემზე? რატო? აი ნიკო, ფოსფორიტი. ნამდვილი საგენის ფოსფორიტი. ფოსფორიტი? დაფქვა შეუდგებით, მიწას მოაყრით. ახალ რა მოხდება, ამხარაგებო. სასია მომბალის არიშნა. კესოუს ადღა. წადი მოძებნე. ეგ როგორი ფიქრა ჩემზე კესო? შენ უნდა მოელაპარაკო მას. წავალ აქედან ნინო. სად აპირებ დასას კამ? ქალაქში. ქალაქში? წავალ. ვისწავლი, მადლობა ღმერთს, სკოლები ყველგან ბევრია. მხოლოდ ერთი ნადრა მაქვს. სამი ოდეთლი შემდეგ დავბრუნდე. ყველანი გნახოთ. საგენიც ვნახო, როგორ შეიცვლება. სხვა მე არაფერი მინდა. კამა? კამა? მალე მეორეც მოფრინდება. მანქანები მოა. ხედე. ჩანს კარგად ფრენშვილო. ერთი მაგის ფრთებს შეხედე ბაბუა, ორი წვილი აქვს. ბარტივსაც კი არ აქვს, ერთ წვილზე მეტი. თქვენთან საჰაერო გზად საქვეითო გზის შესაფერისი ყოფილა. მოფრინავდა თითქოს გრანტებზე მგზავრობდე. განჯღრებს და განჯღრებს. სულ დამავიწყდა. კაბინაში მგზავრი მყავს. მოდით ნახეთ. საიდა? მგზავრი? საინტერესო ვინაა? არავინ შას კაბინაში? მოვედი თამხანა გვაგრანობო. დროა. გაიღიძე. ა საგენია. დიახ. საგენ. ხილათ ამხანა გოაგრანობო. უკან ფეხი დავბრუნდე. ა? დიახ. იმერჩემია ფეხი დაგავიარო ბასრი მგლის ხახა. დათვის ეშვი და თუკინ ეშმაკის ორმოშიც გადავეშვები. და თქვენი სავიაციო ხაზით კი არ ვისაგებ. მხოლოდ ამ მხოლოდ ხმელეთით. უღელტე ხილებით გასაგებია. გასაგებია. დიდად მოხარული ვართ თქვენი მობრძანებით, ამხანაგო აგრონომო. გამარჯობთ. გამარჯობათ. წავობდით ამხანაგო? მობრძე. რაშიდმა ყველაფერი მიამო. როგორ შეგეძლო ასე გეფიქრა ჩემზე? ნაპატიე გამა, ყველაფერი ისე რაღაც უჩვეულოდ მოეწყო. მართლაც და უჩვეულო იყო ეს გაზაფხული საგენში, ესო? შემოდგომაც არ იქნება ჩვეულებრივი გამა. აბა,
ურმები მოიყვანე ჩხარა და ჩაიბარე მანქანები. ქვის საფქვავითი სკული უნდა გავმართოთ. გასაგებია. თითქმის საუკუნე ნახევარია ცხოვრობდა ჩემს სიცოცხლეში ასეთ სიმს არ შევწრებდი. აბახი დავიწყოთ. ვინც ამ ვერცხლის თავს ჩამოაგდებს, უფლება ეძლევა აქვე მიართვას ის თავის შეყვარებულს. ასე იცოდნენ ძველად. აჰა, შვილო. Thank you.
და რა შეიძლება როგორ ჩამოაგდო თასი? აბა, თარჩია დავიცხოთ. აბა, გამაჩი მოვდა თვალი. ერთი მოგეთა თავად გაიჭა. აი, ეს ხოლმე. ამ თეფსი კი ვხედავდე კრემლს.